ბავშვობისა ყველას. რა არის დედა? მე დაემე ველოდებით ბაღის მიკროავტობუსს. თან მოლიც გამოვიყვანეთ. აქვე ყავს მოლიც. სადავიდე და შენთან მოვიდე ახლოში? ნუ გეშინი, აკერა ვარ შენთან ერთად. პრანჭიკელა, მანჭიკელა, მიდი. ჩაგეხუტო, მოდი ჩამეხუტე. შენ შემოგელედე. პრანჭიკელა, მანჭიკელა, მიდის ბაღში, ხო? კი, კარგია ბაღში? გავისტუმრო ჩვენი გოგო ბაღში და ჩვენთვის ვიყიდე ყავა და ზურას გავახარებ ახლა. ყავას მივუტან. მივუბრძანებ საწოლში ჩემს ვიჭ ყავას. ამდილა ადრიან. ბაბა როგორ მოგეწონა ყავა? ძაგებრელია. მაი. ამის ყავას საერთოდ მაგარი. ხა, ჩვენ ძალიან მოგწონს. პირი რეცეპტორები შეჩეული და არა, ჩვენ კოფი აილენდი ხო კაცო? ხო, კოფი აილენდი. ძაგებრელი ყავა. ზურას თალები აქვს დასი. შენ ჩაგეძინა 4 სახევარი იყო ტელეფონო და ადმირატო ეცე მე 7-ზე და 8-ზე ვამ ყავს. მე აღარ დალიო შენს კი. ოღონდ არ შემიც. ნეტარებაში ვარ მშობლები ახლა. ბავში ბაღში, მშობლები სახლში. დავაწყოთ დღის გეგმებს, რა გავაკეთოთ. როიცი ხოლმე კარგად და ეს კარგად. ხო. იასაც კიდე დინა. ძღოლსაც რა ესალმება, ძღოლით რა არ ვიწყდება. აი სასაცილოა ძალიან. ზურას შევნებოდი ახლა მოლი მერტი აბავი ერთი წიოკი ატარა იქ რო დაინახა რომ მოლი მანქანა მოლი რა იყო და მე მანქანაში ჯდებოდა და ჩვენ არ მივყვებოდი. წლის გავაჭერე. თან იმაზე მყავდა მიბმული ნიშანი რო არის ხო ეცი? ხო, ანუ ეხა ხომ უნდა მოხმარებოდი ეს სიმხელაზე ფეხს ვერ წევს მაშინ რო დაჭდეს. მოკლედ მი ფახა ბაბა ვთო. ბაბა მე ფახა ბაბა. სასაცილო. დედა შეხედა? ცა. ხრუბელი. ვისი ამონებთ ახლა ჩვენც ჩვენი ყავით. ბედნიერ დღის დასაწყისი ქონოდა. ჩინჩინ. და მე ნახოთ აბა საკმაოდ დატვირთული დღე გველის მე მგონი. არ ვიცი ნახოთ. სახში საქმეებია, საუთაოა, გარეთაც საქმე მაქვს. გადავწყვიტე მადქიაში წასვლა. აუთლეტში ჩვენთან აქვე ტავროსი არის და მარტო მინდა და მეთქი გავისეინებთ ხო, მაგრამ ჩემმა მეუღლემ შენ მიწაზე ფეხს და გადგმევინებ, ხო? მოკლედ ზურა შევეცადე და მივყავარ ახლა ეველინასთვის გვინდა 3 კილომეტრია დაახლოებით მაი ხან. მე გავისეინებ. ნუ გავისეინებ. ორსული მე რო გავდივარ ხოლმე ვიღლები ტრენომდე და ორსული რას ქვია? 6 კილომეტრი წინ დაუკან. და მე თან მოვიდა ხო? ევესთვის მინდა ლანჩბოქსი. ჩვენ ხო წასახემსებელს ვატნევთ ბაღში. და ამ ბოლო დროს ძალიან შეუყვარდა ესეთი მრგვალი ბეიბი ბელის ყველი მოსწონს ძალიან და კრიცინთან ერთად ესეთი ჩხირები არის სეზამის მარცვლებით. მაგასთან ერთად გავატნევ და პლუს ხილი. ნუ ახლა სხვადასხვანაირ რაღაცებს ვატნევთ ხოლმე, მაგრამ მანამდე უფრო თერმოსით ვატნევდით დაჭრილ ხილს, ხან იოგურტს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ახლა უკვე დიდი გოგოა და სხვანაირი ლანჩი ჭირდება ჩვენს გოგოს. გაიზარდან რას მომეცად უყურებთ და შტერდებით ამ ჩვენი გაზრდილი გოგოთი. შემოგვეზარდა ესე, მე ჩემი ყავა თან წამოვიღე. დიდი გოგოა უკვე ხო და ესე ავტობუსი დადის მა დამოუკიდებელია. აბა ავეთ ახლა მადქიაში. ნუ კონკრეტულად სკიფჰოპის მინდა, რადგან სკიფჰოპის წყლის ბოთლი აქვს, იქ სკიფჰოპის თერმოსიც აქვს. ძირთადად მაგ პროდუქციას ვიყენებთ, რადგან საკმაოდ ხარისხიანია. და ჩვენ რაც შევიძინეთ, ყველაფერი ძალიან მაგრად გამოგვადგა და ამიტომ კონკრეტულად მაღაზე
ჩაციკლულები ვართ, ესე ვთქვათ, და ლანჩბოქსი იქნება ისეთი იყოს, რაც აი ტემპერატურას შეუნარჩუნებს, ხო იცი აი? ხო. Ну, слац термо ლანჩბოქსი არა, ну, ისეთი რა, საშუალო. არც მწვაც რო არ დაწვას და არ ჩამკურს. და ჩემო ბიჭმა წამომიყვანა და მე ალბათ დაიძინებს, ხო, ზუკი, ხო? ხო, ცოტა სმეთ. 12 და რო დაიძინე 3 საათი. 12-ამდე გულაობთ? რო ვიცინებ მე რა კარგავს. 12-ამდე გულაობთ? სადაც გეტყვი იქ წამიყვან? ჰა? სადაც გეტყვი იქ წამიყვან? 12-ამდე? საათი? ოღონ წასლა არ უხსენოს, ხა? ოღონ წასლა არ უხსენოს, სადმე, სახლის ზიქეთ და სახში ისე გემრიელად ბუნჩულებს თავისთვის, სახში თუ ვერ გაიგებ. არა, რატო, ერთად თუ მივდივარ ძალიან, მაგრამ თუ ყვარს რომ ერთად გავდივარ სადმე და როდესაც მარტო არის სადმე წასასვლელი ვერიდას. ფაქტიურად სამსახურში დადის მარტო, თორე იმის იქეთ მარტო არსად არ მიდის ორა. იმიტომ რომ ცალი ყავს უბედურის ერთი და არ უშ. კაპასი. ხა, ესეთ ბუნჩულა კი არ არის, ზურას მეუღლე, თქვენ როგორიათ? არსად არ უშ. არა, მართლა არ გვიყვარს უერთმანეთოდ სადმე წასვლა. ხო, და რამდენად კარგია და ცუდია, ეგ უკვე არ ვიცი. Ну, ყოველ შემთხვევაში ჩვენ კომფორტულად გვქნობთ ასე თავს, არა? ხო. გვიყვარს ერთად ყოფნა. მარტო თუ გინდა ადამიანს, მაშინ მარტო არ უნდა ყავდეს ოჯახი და იარე და იწანწარი წადი და წამოდეს ადმე და როცა ოჯახი ყავს, ხო? კი, შეიძლება წახვიდეს ადმე საქმეში. ხალი უცმე კუხნაში. ხო. ხალი. რა და კაცი, ოთახშიც დაი. ამოუჭრა? ისე დღეს რა უთხარი მე ჩვენ რამას დაგეგმავთ? ესე ხო, ესე გვიწოს მე. მოგვარებასი არული და მთელი ამბები მივედით მადექიარში და ძალიან ლამაზად და კოხტად დაკეტილი დაგვდა. ეხა მივდივართ მარი ბებოსკენ, რომ პრენატალი არის. იმედია ის მაინც დაგხვდება ღიად და მე სავარაუდოდ მარი. თუ არა და მაიას გავყუტავ მე. ხირსი ვიყავ, ფეხით რომ წასულიყავ მადექიაში. არა და ინტერნეტში შედიხარ, გიჩვენებს ღიაო. ჩვენ ბრალი არ არის. მართლა არ არის ჩვენ. ესეთი სკიფჰოპის ლანჩბოქსი უყიდეთ ეველიკუნას, ასე გამოიყურება და რომ ვივალთ სახში, მე გაჩვენებთ. ესე საკმაოდ დიდი არჩევანი იყო რა? ესეთი იუნიკორნი წამოვიღეთ. როგორი წყლის ბოთლიც აქვს, ესე ისეთია. ზუსტად ჩვენს გოგოს მოეწონება. იმედია. წავედით ახლა მე და თქვენ დავაყენოთ მანქანა. ახლა გახდება პარიზი. წინ ტაქსიდან. წინ ტაქსი დადგა. გავეტიე. ზურას ყავდა მოტოციკლეტი დაყენებული აქ, რომ ადგილი შეგვნახოდა. და მაგ მხრივ მოტოციკლეტი კაი ვარიანტია. გაიარე. ვაფშე კლასი ვარ რა დაყენებაში. დავაყენეთ მანქანაც. ახლა დაგვჭა ფანჯრები ამოვწიოთ. კონდიციონერი გავთიშოთ და მანქანა გავთიშოთ. ესეც ასე. გამოვისეინე დღეს იუსკში. აი ფარდებზე. როგორი ფასებია. ნებისმიერი ხარისხი, სტილი, სფერის ფარდის შეძენა არის შესაძლებელი. და სხვა მაღაზიებთან შედარებით, ხო, ნამდვილად არ არის კატასტროფული ფასები.
ისეთი ფარდებია იუსკში. ნახოთ შეიძლება არის ძალიან დიდი ფასდაკლებები. ოკეთ ნახოთ რებია. ოკეთაც ფარდებია. განსხვავებული საკიდებით გაჩნია თქვენ როგორი საკიდის ჭირდებათ და ეს არის უკვე აბაზანისთვის. საკმაოდ დიდი არჩევანია. აკეთ ნახოთ, აკეთ არის უკვე აბაზანის ხალიჩები. 5 ევროთ. 5 ევროთ, აი ეს 2 ცალი. გადასარა. მე რა კარგი ფერია. საოცარი ფერია. 2 ევრო ნახევარი. აკეთ არის ხალათები აბაზანის. ჩუსტები. ხეთ ჩუსტები. ხათაშორის ჩვენ გვაქვს იუსკის პირსახოცები. და ძალიან ძალიან კმაყოფილი ვარ. ეს პირსახოცები გვაქვს. და მაქვს 3 ზომის შეძენილი. და უკვე კარგახანია, რაც შევიძინეთ და აი არაფერი არ ეტყობა საერთოდ. რეცხვისგან არც გაფუჭებულა, არც ფერი გადასვლია და არც არაფერი. ეს 75 ცენტი პატარა ხელისთვის, პატარა პირსახოცებია, სტუმრებისთვის მაგალითად გადასარევია. იდეალური ვარიანტია. აი როგორ მიყვარს აბაზანის ესეთი რაღაცები. ვერ ვნაყრდები ამების შეძენით, სიმართლე რომ გითხრათ. საკმაოდ საინტერესო და ლამაზი რაღაცებია. 3 ევრო ნახევარი სასაპნე. ესენი ორგანიზერები. ესეც სხვადასხვა ზომის ყუთები, ნიფტების შესანახად. მე მიყვარს მაგალითად ესე ყუთებს რომ არის დანაწილებული ყველაფერი და თავთავის ადგილზე და რაოდენ ბევრს უნდა გქონდეს არასოდეს არ ყოფნის. აი აქეთაც საკმაოდ დიდი არჩევანი. და იუსკს აქვს საოცარი ფასები და სულ აქვს ფასდაკნება და იუსკის სტილოები გვაქვს კიდე სხვათშორის თეთრი შავში ეხა არა. აი რაღაც ამდაგვარი იუსკის სამზარეულო სტილოები გვაქვს და ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მომწონს. ესეთები დედა ჩამომიტანა. და სხვათა შორის, კარგი გამოსაყენებელია ერთადერთი რეცხვის მერე ფერსიცვლის და სულ უნდა გამოხარშო. თორე ეს ხომ ხე ნორმალურია და არ მიყვარს ფერს რო იცვლის, ეგ არ მომწონს თორე. ესეც სარეცხის კალათები. ესეთები. აქეთაც პირსახოცები. ძალიან დიდი არჩევანია პირსახოცების მინდა გითხრა. ესეც საწოლზე გადასაფარებლები. 30 ევრო. ბალიშები საწოლის. თითო 20 ევრო. ესეთი გადასაფარებლები. ლედები და აქეთ უზარმაზარი არჩევანი არის საბნების. როგორი გინდა, რა ფასიანი გინდა? და აი ბალიშები. ძალიან დიდი არჩევანია. 12 ევრო, 14 ევრო, 20 ევრო, 18 ევრო. და ესენი რეები. აქეთაც ბალიშები. აქეთ უკვე ესეთი სტილის ბალიშები არის. გამოყვანილი ფორმა აქვს. არ ვიცი, მას memory foam-ს ეძახიან, მე მგონი, ხო? აი, ესეთ საბნები.
სხვადასხვა ფასიანი, სხვადასხვანაირი შიკ თავსით, ან ზოგი არის ბუმბულის, ზოგი არის სინტიპონის. და აქეთაც ბალიშები, აქეთ უფრო ძვირიანი ბალიშები. 35, 40 ევრო, 28 ევრო. არი 10 ევროიანი, 7 ევრო ნახევრიანი. საკმაოდ კარგი ბალიშები. 10 ევროიანიც გადასარევი ფუმფულა ბალიშია. ვინც ის რისთვის იყენებენ? აი ამ ბურთებს. ტენისის ბურთების მაგვარი, ან ზუსტად ტენისის ბურთი არ არის. იყენებენ, როდესაც ან ქურთუქს, ბუმბულიან ქურთუქს რეცხავ, ან საბანს, ან ბალიშს სარცხის მანქანაში და მე საშრობში რომ ათავსებ, რომ ერთ ადგილზე არ შეიკრიბოს ეს ბუმბული და თანაბრად გადანაწილდეს რეცხვის დროს. იცოდით? ესენიც ერთსაწოლიანის ჩიხოლებია, მე მგონი, ხო? ჩიხოლი თავის ბალიშის პირით. ესენი უკვე ზეწრები. ცოტი ზეწრებია. სხვადასხვა ფასიანი, სხვადასხვა ზომის. და აქეთ არის საბავშვო. პეპა გოჭი. ძალიან ბევრ ამაზე არის ფასდაკლება. ერთი ბალიშის პირი თავისი ჩიხოლით 10 ევრო, 20 ევროდან. თან კარგი რა არის, იცით იუსკში რა მომწონს? ესე ანუ დიგმა რა ქვია ქართულად? ბოდიში. ნიმუში, ნიმუში, უკაცრავად. შეგიძლია რომ ნახო, ხელი მოკიდო, მაგალითად შეკრულ, შეფუთულ ყუცხო ვერ გახსნი. და ამიტომ ესეთი ნიმუშები არის. შეგიძლია ნახო, შეხო, გაიგო თუ როგორი ნაჭერია. გააქვს მაგის საშუალება. ორსაწოლიანებს არ არის ნეტა? ანუ ორი ბალიშის პირით. ყველგან ნახულობ, ჯერჯერობით ნახე მხოლოდ და მხოლოდ აი კიდე ნიმუშები. ხედავთ როგორ არის? ყველა თეთრეულის ნიმუში არის. ხელი შეეხები, ნახავ როგორია, მოგწონს, არ მოგწონს, როგორი ხარისხია. ზოგჯერ არის ხოლმე ესე შეფუთვაში მოგწონს და მე რომ გახსნი, არის რაღაცნაირი სინთეტიკა და საკმაოდ არასასიამოვნო. აი ორსაწოლიანის ორი ბალიშის პირით 20 ევრო, ამას ფასდაკლება არ აქვს. აი ამას აქვს ფასდაკლება. 50 ევროდან 32 და 50. ესეც ერთიანი. აი ესეთი მომწონს ძალიან, ესეთი თეთრი, არ ვიცი ხა აქ ჩანს თუ არა. ესეთი ზოლები დაყვება. ანუ თეთრი თეთრია, მაგრამ რაღაცნაირი ზოლები დაყვება. მგონი არ ვიცი თუ გამოჩნდება. 35 ევროდან 20 ევრო. აი ეს არის ორცალიანი, ორი ბალიშის პირიანი, ორსაწოლიანი 40 ევრო. 70 ევროდან. აა არის სერიფერიც. ესეც დეკორატიული ბალიშები და დივანზე გადასაფარებელი პლედები. დეკორატიული რაღაცები აქვთ ენ რაოდენობით. აი აქ სუფასტაკლებები. ძალიან კარგი რაღაცების არჩევა შეიძლება. აი აქეთაც დეკორატიული ბალიშები. აქეთაც დეკორატიული ბალიშები. დიდი არჩევანია საკმაოდ. აი პლედები. თხელი, სქელი, როგორიც გინდა. აი ესეც. და ასევე არის ბალიშის პირები. მხოლოდ ბალიშის პირის ყიდვა შეგიძლია. 5 ევრო, 3 ევრო, ევრო ნახევარი. თქვენ ჯიბის მიხედვით აფასები. აი, პლედები. აქეთ უკვე დეკორი.
და იქეთ არის აივნის სავარძლებისთვის ბალიშები. ესეც თავშების დასადებები სერვირებისთვის. ძიარჩევანია და ძალიან ლამაზებია. ესეც რაღაცები არ წინდება მე პირადად. აი ეს ბავშვებისთვის არის, ხوار წაუყვეველი კუნას. 1.1 ევრო ღირს. ძალიან ლამაზია. ესეც. ესეც მაგიდის საფრები. ესეთი მაგიდის საფრებია. დიდი არჩევანი დედად არ არის. მაგიდის საფრების, მაგრამ რაც არის არის. აი ესეც კიდე დეკორი. და აქეთ არის ძალიან დიდი არჩევანი ყუთების სათავსოსათვის. საკმაოდ ლამაზი ყუთები. აქეთაც არის. აქეთაც დიდი არჩევანი. აი აქეთაც ესეთი ნივთებია. აქეთ კიდე სანთლები. მარტო რომ ხარ წამოსულ მაღაზია შეგაცნათ. სხვანაირად ახერხე ყველაფრის დათვალიერებას და ეველინას ერთად ვერა სანთლები. ისეთ სუნი არ დგას სანთლების როგორც იკეაში არის ხოლმე. იკეაში მძაფრად იგრძნობა. სანთლებთან რომ მიდიხარ ახლას ეგრევე გრძნობ სუნს. წავედით ახლა. ესეთი არის ეველიკუნას ლანჩ ბოქსი, აქ ცუდად ავაძრე. ფასი რომ მქონდა დაკრული, მაგრამ არაუშავს, როდესაც გავრეცხავ, მოცილდება, ესე გამოიყურება შიგნით. აი ესეთი კონტეინერია, ეს თავსახურიანი, საკმაოდ ესე მყარად ეხურება. მაგრამ აქ არაფერს ისეც არ ჩავუდებ, რომ თქვათ ჩანთაში გადმოიყვაროს და დაისვაროს. აი ესეა. ჩვენი გოგო რომობა შეაფასებს. აბა როგორ მოიწონება. საკმაოდ ნორმალური ზომისა. და უყიდა ესეთი გრეცინი. ეს არის სტაფილოთი. მარილს ციტაკას და მე რაღაცებს არ შეიცავს საერთოდ, ხოც შეიძლება არც რძის პროდუქტს და არც კვერცხს. და აი ამას რამოდენიმე ცალს ჩაუდებ და ყველს კიდე და მარკეტში რომ შევედი, რაღაცნაირად სალათა მომინდა და მეთქი ვიყიდი თქო. სალათის ფურცლებს თქო, მაგრამ მე შევხედე, ესეთი ორნაირი სალათა იყო, თინუსის და ცეზარი. და მოდი წავიღებ თქო რა. და წამოვიღე ხა დავაგემოვნებ და მე ჩემი ძმა და მეგობარი უთომელოდება, საკმაოდ ბევრი მაქვს აუთაო და შეუდგები უთაობას, მანამდე მივირთმევ, დავიტენები ენერგიით. მასობაში საუთაოც მოვილიე და აქეთ ჩვენი დივანი გავწმინდე კარგად ვენიშით და ველოდები ხა რომ გაშრეს, მე მტვერსასრუტით უნდა გავასუფთავო და ბალიშებსაც დავაწყო. და ვიდრე ვაუთავებდი, უყურებდი ნანუტას ვლოგს. იმდანაც მოულოდნელი იყო რომ ჩვენ რომ ამანათი გავგზავნეთ, არ მეგონა თუ ვიდეოს გადაიღაზა მაგაზე. მაგრამ კიდე უფრო მოულოდნელი იყო თითოეული თქვენთაგანის კომენტარი იმ ვიდეოს ქვემოთ, იმდანაც სასიამოვნო იყო რომ მკითხულობდი, მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენთაგანს ამდენი თბილი სიტყვებისათვის. და ნანუტას კიდევ ეტყოდო ძალიან ძალიან გვიყვარს ჩვენ და ძალიან გულიმწყდება რომ ალექსანდრუშკას ეგონა რომ შიგნით თოჯინა იქნებოდა და მესულერმა ვერ მოვიფიქრე რომ თოჯინა ჩამეტო შიგნით რაღაცნაირად ზურა ესო რა დაგვემართაო ბავშვისთვისო თოჯინა ჩაგვედო ეს რა მოგვივიდაო მოკლედ ძალიან შევწუხდით მაგრამ იმედია გამოვასწორებთ მაგას მაგრამ მაინც რაღაცნაირად გული დამწყდა რომ თოჯინა ეკონა იყო შიგნით და არ აღმოჩნდა. აი ესეთი ამბები გვაქვს, ეხა სამსუკლეა 25, დაახლოებით ერთ 40 წუთში მოვა ჩვენი გოგო, გავა დავხვდები.
და მიხარია რომ მოვილი ამ ხელა საქმე და შაბათკვირას არ მექნება არაფერი დასაუთავებელი და ესე თარიღალობა მოკლედ. აბასადნი შენი გოგოს დასახვედრას მეტი უკვე ნატრაცალია ამიკოს ნახევრად წინას დედიკოს სანამდე აუთავებ და სანამდე დივანი გარეცხა გაასუფთავა შეშავდა ბაბა დახლავ ეს ხუთ ჩანასწი მოიყვანენ ჩვენს გოგოს და გადავიდეთ მოპირდაპირე მხარეზე მიყავს აი აქედა ხოდაბა რომ წინავს მეჯე როგორ ცხელა ზეზე როხან ხალხი ჩერ ბუცელი მიდის და მერე ვიდიარ მე სულა დედა რას წავიდა შენი ავტობუსი რას გეხარ დედა ეს რა არის დედა დედა ფერი რას გიგოს დედა წავიდა შენი მიკროავტობუსი დედა შარვალიც რას უფთა გაქვს დედა ჩუჩული ჩუჩული შემოგალებ შემოტკვილო შემოდახატულ შემოდახატ დედი კარგი იყო ბახში ხარი galazio ourano sine galazio bravo evelina tsatsisperiao oklet ra titina kharde gogo mavne erti tsami aruzinia shua dghese ai erti tsamitats mavne winari ha winari mavne shena chame ekhla makaroni კიდე რა ჭამე? ჰა? ტელევიზორს არ ჩაგერთავ, მე ხო იცი შენ რომ ტელევიზორს არ გერთავ. რადგინა ტელევიზორი რას უნდა უყურო? ჰა? რა უნდა ჩართო? აი მე ეს მასხარაა. 7 საათის მერე ფეხზე არის. ცალკე ეს, ცალკე მე და ერთი წამი არ უძინია. ძილს თავი განება საწოლში რო იწვა, ესე იგი ენა არ გაუჩერებია. ლაპარაკობს, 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 ლაპარაკობს. ვინ ლაპარაკობს ფერს? აი მე რა კარგი სავარძელია. შენია ეგ სავარძელი? ჩათე. არა, მე შენ ტელევიზორს არ გირთავ. მაგითი მამას ყავხარ გათამამებული. დედასთან ერთად თამაშობთ. აირჩია იქ რომელი ყუთით გინდა რომ ვითამაშოთ, რომელი სათამაშოთი კარტებით გინდა ბურთებით გინდა ჩარი დედი ჩარი დე ჩემი გოჩი ევემ დღეს რო გაიხვიცა თილა 7 საათზე წავიდა ბაღში მის მერე რომ მოვიდა, საერთოდ არ დაუსვენია, არ დაუძინია. და ისეთი გაღიზიანებული იყო ამ საღამოს. ის სიტყვები არ ყოფნის მიკვერდა, ნუ თუ ეს ეველინაა თქო და ეხა ჩაიძინა როგორც იქნა. და მეც თქვენ დაგემშვიდობებით და შეხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ვლოგში დროებით.